მეგობრებო, მერი? კაშით თუ ვიმსჯელებთ, მე მგონი ძალიან, ხო? დიდი მადლობა ამ საინტერესო დადგმისთვის ჩვენს ქორეოგრაფს ტატიანა ოსტროვერხს, რომ ასეთი საინტერესო მონახაზი და იდეა, ასე ვთქვათ, განახორციელა თქვენს ნომერში. ორი ყველაზე პატარა მონაწილე ჩვენ შოუში, ნიტა და ლუკა. დუტა, როგორია აი დედა გენაცვალოს და მამა გენაცვალოს სახე გაქვს, იცი? ეგ მაქვს ეხა აშკარად, ეგ დამოკიდებულება მაქვს ორივეს მიმართ თან და ვარ ბედნიერი, რომ ამ პროექტში მიწევს აქ ჯდომა და ამ ადამიანების ყურება, იმიტომ რომ ძალიან, ძალიან, ძალიან მაგარი ორი ადამიანი გავაცანით სხვა კუთხით კიდევ საქართველოს, იმიტომ რომ ნიტას ვიცნობდით, ლუკას ვიცნობდით აქამდე სხვა მიმართულებებით და ეხლა ერთად მით უმეტეს ძალიან საინტერესო სანახაობა, ძალიან მაგარი ისტორია. დიდი მადლობა ტანია. მადლობა ჩვენს ქორეოგრაფებს და ზუსტად იცი როგორ გამოიყენო ადამიანების შესაძლებლობები ქორეოგრაფიაში, აი ზუსტად ზის ყველაფერი რაც გააკეთეთ, ძალიან მომეწონა, აი აბსოლუტურად ყველაფერი და თან ისეთი ისტორიით, არ ვიცი, რაღაცები უნდა ვილაპარაკო წესით, მაგრამ არ მინდა ბევრი ლაპარაკი, მე მიყვარხართ თქვენ და ვარ ბედნიერი, რომ თქვენ არსებობთ საქართველოში. მეც მიყვარხართ. ძალიან მაგრები. ნათია, რა სიტყვი, როგორ მოგეწონა დღევანდელი გამოსვლა? ძალიან, რა თქმა უნდა, ძალიან მომეწონა ნომერი. საერთოდ ორივე ძალიან საინტერესო მოცაკვავეები ხართ. და რა მინდა ვიცი ვთქვა, რომ ამ ნომერში კიდევ უფრო რაც ცოტა რაც დამაკლდა იყო ეს აი მტანის უფრო მეტი მოძრაობა, მაინც აფროჯაზს უფრო უხდება, მაგრამ ისე ყველაფერი იყო ზუსტად შესრულებული, ყველა აბსოლუტურად ყველა მოძრაობა დახვეწილი, რაც მთავარია ხასიათები დაიჭირეთ და უნდა აღვნიშნო, რომ რამოდენიმე ძალიან რთული ელემენტიც იყო, როდესაც გადმოგორება ორივემ ერთად, როდესაც ქართულს აკეთებდით ერთმანეთის დახმარებით, ესენი ძალიან რთული შესასრულებელია და თქვენ ძალიან კარგად გაართვით თავი, მაგრამ მომავალში გაითვალისწინეთ აფროჯაზში უფრო მეტი ტანი ჩართეთ, ხო? მადლობთ. გაიგეთ? მეტი ზურგი, მეტი მკერდი, მეტი ზურგი, მეტი მკერდი. მეტი სიგიჟე. თქვენ შეგიძლიათ. ზაკ, საინტერესოა შენ რას ფიქრობ ამ ნომერზე? I mean, you know Natia, she's got იცი it. ნათია, იცი. You know she knows. You know. იცი ნათია შენ, იცი. Yo, you guys are gifted children of God, yo. Like, ღვთის მიერ ხართ დალოცვილი. The way you dance, the way you როგორც move. ცეკვავთ, როგორც მოძრაობთ. Fearless. შიშის გარეშე. Maybe it's the age, I don't know. შეიძლება ეს ასაკი იყოს, არ ვიცი, მაგრამ რაღაც ხდება თქვენში. I don't understand. არ მესმის, არ ვიცი. I don't understand. იმედია გვექნება დრო რომ ზაკმა ამუხსნას ეს, ასე ვთქვათ, საიდუმლო და იმედია რომ ეს ორი ადამიანი დღეს არ აღმოჩნდება აუთსაიდერებში, ამიტომ უნდა იაქტიუროს მაყურებელმა. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ ყველაფერი დღეს მათ ხელშია. But wait, wait, wait. I wanted to say one ერთი რამ მინდა დავამატო. The same thing that Natia said, რაც ნათიამ აღნიშნა. For Luca, because ლუკა, Luca, შენ you have it, but you're stiff here. აი აქ ცოტა You need to relax this. მეტი მოქმედება გინდა მკერდში. It's a shabby person. მანახე მეტი მოქმედება მკერდში ახლავე და ამ წუთას. არ მაინტერესებს. მიდი. და მუც აი you know it, right? მუცლის ღრუდანაც უნდა მოდიოდეს მოძრაობა. აი ზუსტად მასე. ამაშია საქმე. რატო გვიმალავ? მოქმედებას მკერდში. როგორ? კიდევ ერთხელ. ლუკა. აა, გამიგე? But this is more Arabic. Yeah, ეს უფრო like Arabic. აერობიკას გავს. Africa is more this, like you need to აფრიკა უფრო open all of მეტი, the უფრო Think, მთელი სხეულით. Eagle, eagle. როგორც You know არწივი. eagles? Like eagles, birds. აი, ჩიტი, ლუკა. არწივი. So think everything is big. So წარმოიდგინე, extend. აი But გაიშალე. overall it was amazing. მთლიანობაში წარმოუდგენელი and you guys იყო და are, you know, every time you come on stage, every time there's a მუდმივად, show, როცა გამოდიხართ ამ სცენაზე, ყოველთვის ბრწყინვალედ ასრულებთ თქვენს ცეკვას. სალომე? სალომე, ჩვენი არწივები როგორ მოგეწონენ დღეს? არწივები კი არა და არანორმალურები არიან. მე ყველაზე ძალიან იცით რა მომეწონა? წინა გამომსვლელებთან შედარებით, რაც აი მოვიდა ჩემამდე, ეს არის რომ ორივემ ერთად ისიამოვნეთ თქვენი ცეკვით. არ ფიქრობდით რა არის მერე მოდიოდა მოძრაობებს, აი იდექით და მაგრად გსიამოვნებდათ იმას, რასაც აკეთებდით. ეს არის ყველაზე მაგარი, იმიტომ რომ მერე მოდის ჩვენამდე ეს ყველაფერი. ყოჩაღ, აი მართლა ძალიან მაგარი იყო. ძალიან დიდი მადლობა. დასაწყისში ლუკა სულ ტყუილად ინერვიულე სინქრონზე გაყვებოდით თუ არ გაყვებოდით. ერთი მომენტი დაგიჭირე, ეტყობა მაგ ადგილზე სულ ჭედავდით რეპეტიციაზე და ამათ რას გამოაპარებ ლუკა? გაიგე და უბრალოდ ერთი კი გქონდა ეგა, მაგრამ ყველაფერი კარგად იყო, ასე რომ არ ინერვიულე, ისიამოვნეთ, როგორც გსიამოვნებთ თქვენ რასაც აკეთებთ, ეგ აკეთეთ სულ, კარგია ეგ. კარგია, იდეალური სინქრონი არ არსებობს ეხლა. სინქრონი კარგია, მაგრამ იცეკვეთ. თქვენ შეგიძლიათ ცეკვა. და მაყურებელსაც მივმართავ, რომ აკეთონ ის, რასაც ახლაც აკეთებენ, ალბათ და ამესიჯებენ ნებისმიერი ქსელიდან განუსაზღვრელი რაოდენობით, იმისთვის, რომ დღეს ეს ადამიანები არ აღმოჩნდნენ აუთსაიდერებში და დიდხანს იცეკვონ მეგაშოუში, შენ შეგიძლია ცეკვა, აუცილებლად უნდა დაუმესიჯოთ და დაუჭიროთ მხარი თქვენს რჩეულს. ნიტას შემთხვევაში ნიტას ნომერია 95 3 3 3. ლუკა ყარვაზანაშვილი კი ნომრით 95 3 4 3. გულშემატკივარი დარბაზშიც აქტიურობს, თუმცა იმედი მაქვს, რომ ტელეეკრანებთანაც აქტიურები არიან ჩვენი მაყურებლები და აუცილებლად დაუჭერენ თავის რჩეულს მხარს ჩვენს შოუში.